მესამე თეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძევად. გავაძლიეროთ ერთმანეთი ამ გზავნილით 26 მარტს მსოფლიო ეპილეფსიასთან ცნობიერების ამაღლების დღეს. აღნიშნავს ჩვენც რა თქმა უნდა უერთდებით ამ დღეს და კიდევ ერთხელ შევახსენებთ მოსახლეობას რა არის ზოგადად ეპილეფსია, რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება მკურნალობა, დიაგნოსტიკა და როგორ უნდა მოვიქცეთ ზოგადად ამ პერიოდში. ამ კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს კლინიკა ინგოროყვას ექიმი, ნევროლოგი, ეპილეპტოლოგი ლაშა გელაშვილი. მოგესალმებით ბატონო ლაშა, მადლობას გქდით გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მსმენელებს. პირველ რიგში მინდა მადლობა გითხრათ ეთერში მოწვევისთვის. ვისარგებლებ შემთხვევი და გუშინ იყო ექიმთა საერთაშორისო დღე, მინდა მიულოცო ყველა ჩემს კოლეგას პროფესიული დღე და ვისურვებდი, რომ ბევრი მადლიერი და გადარჩენილი პაციენტი ყოლოდეს ერთობლივი ძალებით. რა შეეხება თვითონ თემას, რა თემაზეც თქვენ გსურთ რომ ვისაუბროთ დღეს, პირველ რიგში მადლობას გეტყვით ამისთვისაც, რომ ესეთი მნიშვნელოვანი თემით დაინტერესდით. რა შეეხება ეპილეფსიებს, ეს არ არის პრობლემა, რომელიც აქტუალური გახდა მხოლოდ ბოლო პერიოდში, ეს თემა საუკუნეების მანძილზე იყო აქტუალური და ბოლო პერიოდში კიდევ უფრო მეტად აქტუალური გახდა. წელა თუ მოიძებნება ნევროლოგიური დაავადება, რომელზედაც იმდენი მითი და სურწმენა არსებობს, რაც ეპილეფსიაზე. და ათწლეულების მანძილზე და ათასწლეულების მანძილზე ითვლებოდა, რომ ესეთი დაავადებით შეღრობილი ადამიანები რაღაც თითქოს და სტიგმის ქვეშ იყვნენ მოქცეული და რაღაც თითქოს მათთან ურთიერთობა არ შეიძლებოდა, არ შეიძლებოდა მათი ცოლად შერთვა, არ შეიძლებოდა მათგან შვილის გაჩენა და მსგავსი რამ. მაგრამ საბედნიეროდ ბოლო ათწლეულები აჩვენებს იმას, რომ ესეი არ არის და ეს სტიგმა ნელ-ნელად საბედნიეროდ დაიმსხვა და შეიძლება რომ მსგავსი დიაგნოზი ჰქონია ადამიანები, ცხოვრობდნენ ჩვეულ რიცხვში, ყავდეთ ოჯახი, ყავდეთ შვილები და ეს ძალიან მისასალმებელია. რაც შეიძლება თვითონ ისაც ეპილეფსიაზე ვსაუბრობთ, უნდა მოვახდინოთ მისი განმარტება, რომ ეს საზოგადოებისთვის იყოს კარგად ცნობილი. ეს არის თავის ტვინის ქრონიკულად მიმდინარე დაავადება, რომელიც შეიძლება აღმოცენდეს ნებისმიერ ასაკში და ნებისმიერი სხვადასხვა ფორმით. ამეთ საზოგადოებისთვის უფრო ცნობილია ეგრეთ წოდებული გენერალიზებული ტონურ-კლონური კურკლები, როდესაც ადამიანი კარგავს ცნობიერებას, ეცემა ძირს, აქვს კუნთხვითი მოძრაობები და მხოლოდ ეს არის აკმული როგორც ეპილეფსია. ეს არ არის ესე. ეპილეფსია შეიძლება გამოვლინდეს ბევრი სხვადასხვა ფორმით და თავისი მიმდინარეობიდან და გამოვლენის ფორმიდან გამომდინარე შეგვიძლია ეპილეფსია გავაერთიანოთ ორ დიდ ჯგუფში. ეს არის მარტივი და რთული შეტევები, მარტივი და რთული გულყვები. მარტივია გულყვა, რომელიც მეტნაკლებად ნათელი ცნობიერების ფონზე მიმდინარეობს. ეს შეიძლება იყოს კიდურების უნებლიე ბიძგისებური მოძრაობები, როდესაც ადამიანი ცნობიერია. ხოლო რაც შეეხება რთულ გულყვებს, ამ დროს უკვე ცნობიერება რაღაც დონეზე შეცვლილია და შეიძლება სრულად დათქმული იყოს. ესენი შეიძლება იყოს ქრონული გულყვები, როდესაც ეს მოძრაობებია კუნთხვითი გამტვირთვები, ასევე ტონური დაჭიმულობის მქონე გულყვები, როდესაც დაჭიმულია მთელი სხეული. შეიძლება იყოს აბსანსები, როდესაც ცნობიერების ცვლილება ხდება წამების მანძილზე, შეიძლება 3, 5, 10 წამი გაგრძელდეს და საერთოდ არ მოხდეს ადამიანის დაუშვათ დაცემა ძირს, ვარდნა და მსგავსი რამ. და ასევე არის ატონური გულყვები, რომელიც ერთ-ერთი რთული ფორმის გულყვებს მიეკუთვნება, როდესაც წამიერად ხდება ტონუსის დაკარგვა და ადამიანი მოცერვით, ესე რომ ვთქვათ, ეცემა ძირს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როცა ეპილეფსიაზე ვსაუბრობთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ერთ რამეს. ხშირია და სამწუხაროდ საქართველოში ბოლო პერიოდშიც ხვდებით, რომ ცდილობს ოჯახის წევრი და თვითონ პაციენტი ამ დაავადების დამალვას. და ცდილობენ, ფიქრობენ ისე, რომ თითქოს ეს დანაშაულია, როცა ადამიანს ეს სჭირს. ესე არ არის პირიქით. რაც როდესაც ესეთ საეჭო რამეს შევნიშნავთ, ეს ოჯახის წევრი იქნება თუ ჩვენს ირგვლივ მყოფი ადამიანი, აუცილებლად უნდა მიმართოთ მაშინ თუ ექიმს. რამე თუ ეპილეფსიის მკურნალობაში გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება, რა თქმა უნდა, დროულ დიაგნოსტიკას და მერე შემდეგ უკვე სწორ მკურნალობას. და როდესაც ეპილეფსიებზე ვსაუბრობთ, ასევე ყურადღება უნდა იყოს გამაქვირებული სტიგმაზე, რომ თითქოს ეს დაავადება განუკურნებელია და რადგან ეს დაავადება ჭირს ადამიანს, ამით შეიძლება ის დაავადებული იყოს მთელი ცხოვრების მანძილზე და მკურნალობას არანაირი აზრი არ აქვს. სამწუხაროდ დღესეც ვაწყდებით ესეთ სტერეოტიპულ გამოთქმებს, მაგრამ ესე არ არის.
როული და ზუსტი დიაგნოზის შემთხვევაში ეპილეფსიების დაახლოებით 50% სრულად განკურნებადია. დანარჩენი დაახლოებით 20-25% გაუმჯობესებას განიცდის მკურნალობის ფონზე და შესაძლოა მკურნალობის ფონზე სრულად კუპირებული იყოს შეტევები, ანუ არ ვლინდებოდეს შეტევა. რა თქმა უნდა, არის გამონაკლისები მინიმალური პროცენტი დაახლოებით 10-15%, როდესაც საერთოდ არ ექვემდებარება მკურნალობას ეპილეფსია. არის ესეთი ფარმაკორეზისტენტული ფორმები, მაგრამ ეს გაცილებით იშვიათია საბედნიეროდ. თვითონ რაც შეეხება ეპილეფსიის გავრცელებას, დაახლოებით მსოფლიოში 60 მილიონამდე ადამიანი ეპილეფსიით დაავადებული. საქართველოს სტატისტიკის შემთხვევაში დაახლოებით 40,000-მდე რეგისტრირებული ეპილეფსიით დაავადებული ხოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის სწორი ციფრი, გამომდინარე იქიდან, რომ არარეგისტრირებული გაცილებით არის კიდევ მეტი რაოდენობა, რომელიცაც არ მიუმართავთ, ან საერთოდ არც იცის, რომ მისი პაროქსიზმული შეტევები, რომელიც მას აწუხებს, შესაძლოა იყოს ეპილეფსია. დიაგნოსტიკა როგორ ხდება ბატონო ლაშა? ანუ როგორ გვაქვს ამ შემთხვევაში ეპილეფსია? დიაგნოსტიკა, როდესაც ესეთი საეჭო სიმპტომები ჩნდება, აუცილებლად უნდა მიმართოთ პირველ ეტაპზე ექიმ ნევროლოგს. და ნევროლოგი უკვე ჩათვლის დიაგნოზის შეკრების საფუძველზე უკვე მოხდეს თუ არა პაციენტის გადამისამართება ეპილეპტოლოგთან. რაც შეეხება, როდესაც ეპილეპტოლოგთან ხდება უკვე ესეთი საეჭო დიაგნოზის მქონე პაციენტი, რომ შეიძლება ეჭვი იყოს მიტანილი უკვე ეპილეფსიაზე, აქ პირველი რიგში ნებისმიერი დაავადების დროს და რა თქმა უნდა ეპილეფსიის დროსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება სწორად შეკრებილ ანამნეზს. ამიტომ, როდესაც ჩვენ სულ ურჩევთ ხოლმე ირგვლივ მყოფებს, რადგან ეპილეფსიის გენერალიზებულ და დიდ ეპილეფსიურ შეტევებზე გვაქვს საუბარი, რადგან ამ პერიოდში ადამიანის ცნობიერება დათრგუნულია და მას არ ახსოვს თუ რა მოხდა იმ დროს და როდესაც მოდის გონზე, გაურკვეველი თვალებით იხედება, თვითონაც არ იცის, რატო დგას მის ირგვლივ ამდენი ხალხი ანატომარის სასწრაფო დახმარების მანქანაში, იმიტომ რომ ეს მისთვის უცხოა და ის პერიოდი, როცა ეს შეტევის პერიოდი, მისთვის ცნობიერებას მოკლებულია და არ ახსოვს. გამომდინარე აქედან, ყოველთვის ურჩევთ ირგვლივ მყოფებს, რომ ზედმიწევნით ზუსტად აღწეროს და დაიმახსოვროს, როგორც მიმდინარეობა, ისევე ხანგრძლივობა თვითონ შეტევის, როგორი ფორმით მიმდინარეობს, რით ეწყება, რამდენი წუთ გრძელდება, როგორი რამდენი ხანს გრძელდება თვითონ ეს ტონური დაჭიმულობის ფაზა, ტონური მოძრაობები, როგორია სახის ფერი, როგორია თვალების მდებარეობა ამ დროს. იმიტომ რომ ნებისმიერ დეტალს ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება ექიმისთვის, რომ სწორად გამოიტანოს დიაგნოზი. შემდეგ, როდესაც უკვე ეჭს მივიტანთ ესეთ დაავადებაზე, ყველაზე მნიშვნელოვანი კვლევა, რაც ამ დროს ტარდება პირველ ეტაპზე, ეს არის ენცეფალოგრაფიული კვლევა. ენცეფალოგრამა, ეს არის კვლევა, რომელიც სწავლობს ტვინის ელექტრულ აქტივობას და ამით ეს ძალიან ბევრს გვეუბნება, არის თუ არა აქ ეპილეფსია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეპილეფსიის შემთხვევაში ყოველთვის ენცეფალოგრამა პათოლოგიურია. ასევე უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ ერთი ეპილეფსიური შეტევა არ ნიშნავს ეპილეფსიას. ეპილეფსია შეიძლება განპირობებული იყოს სხვადასხვა ასაკში, სხვადასხვა ბევრი ხელშემწყობი ფაქტორით. გამომდინარე აქედან, პირველი ეპილეფსიური შეტევის დროს არ არის დაარისება ეპილეფსიის დიაგნოზი, რა თქმა უნდა, გამოკვლევა მაშინ თვე უნდა მოხდეს სრულყოფილი. აქ მარტო ენცეფალოგრამა არ არის, არის ნეიროვიზუალიზაცია, რაც ფართოდ საზოგადოების უფრო ცნობილია, როგორც მაგნიტური რეზონანსული ტომოგრაფია, კომპიუტერული ტომოგრაფია. და თუ ხედავთ ჩვენ იქ, რომ არაფერი ხემოსაჭიდი არ არის არც ერთ კვლევაზე და მხოლოდ ერთი არაპროვოცირებული გულყრა იყო, თავს ვიკავებთ ეპილეფსიის საწინააღმდეგო მედიკამენტების დანიშნვისგან. გამომდინარე იქედან, რომ ამ მედიკამენტების მიღება შესაძლოა ხანგრძლივად დაჭირდეს პაციენტს და ერთი შეტევა, როდესაც ხელმოსაჭიდი, ანუ გამოუწვევი მიზეზი აქ ნაპოვნი არ არის, თავის შეკავება ხდება მკურნალობის დაწყებისგან. ურჩევთ პაციენტს მხოლოდ რეჟიმს და რეჟიმის მიხედვით ვაკვირდებით, თუ შესაძლოა, რომ საერთოდ აღარ ამოცენდეს. ამე თუ ამერიკის კვლევა სხვათაშორის ბოლო პერიოდში ჩატარებული, სადაც სიცოცხლის მანძილზე სოფლიო პოპულაციის 100-დან 1 ადამიან შესაძლოა აღენიშნოს ეპილეფსიური შეტევა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ იმ ადამიანებში ყველგან ეპილეფსიის დიაგნოზი ისმება და ხანგრძლივად ჭირდებათ მკურნალობა. კი, მკურნალობას რაც შეეხება ბატონო ლაშა, ანუ მკურნალობა მედიკამენტურად მიმდინარეობს თუ სხვა ტიპის სახის, აი როგორ ხდება ეპილეფსიის მკურნალობა და ეს ხანგრძლივი პროცესია თუ როგორ არის მუდმივი პროცესია? რა თქმა უნდა, მკურნალობაზე როცა ვსაუბრობთ, პირველ რიგში უნდა განისაზღვროს თვითონ ეპილეფსიის გამომწვევი მიზეზი. ეპილეფსია ორი ასაკობრივ პოპულაციაშია გავრცელებული ყველაზე მეტად. ეს არის ახალშობილებში, ანუ ბავშვებში და ხანშიშესულ ადამიანებში.
შედად გესმის ხოლმე საზოგადოებიდან ესეთი კითხვა, რომ არ ქონია არასოდეს და რატო დაემართა დაუშვათ მისი 80 წლის მშობელს ეპილეფსიური შეტევა. ამას განაპირობებს ქერქის ანუ ასაკობრივი დაზიანება დაბერების პროცესი და ახალშობილებს რაც შეეხება იქ არის ბევრი გენეტიკური ფაქტორი, თანდაყოლილი ანომალიები, თვითონ უცნათყოფნის პერიოდში განვითარებული ანომალიები, რომელიც განაპირობებს დაბადების ასაკიდანვე ეპილეფსიური შეტევების განვითარებას. მკურნალობა რა თქმა უნდა პირველი ეტაპი ყოველთვის არის მედიკამენტოზური და მედიკამენტის სწორად შერჩევა ხდება თვითონ გულყრის სახის მიხედვით, ანუ ეპილეფსიური შეტევის ფორმისა და სახის მიხედვით. მაგრამ არ არის მარტო მკურნალობა მედიკამენტოზური. ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალურად მიმდინარეობს ეპილეფსიის მკურნალობა ქირურგიული ჩარევის გზითაც, ანუ ოპერაციული მკურნალობაც კეთდება და მათ შორის საქართველოს ჩართულია პროექტში და რამოდენიმე ოპერაცია საკმაოდ წარმატებით განხორციელდა ეპილეფსიის ქირურგიული მკურნალობის სახით, მაგრამ ეს არ არის ყველა ფორმის და ყველა სახის ეპილეფსიაზე საუბარი, როცა ქირურგიულ ოპერაციაზე ვსაუბრობთ ეპილეფსიის მკურნალობისთვის. ანუ უფრო რთულ წასულ ფორმას ყოველ შემთხვევაში ხდება ოპერაცია თუ რა შემთხვევაში სტანდარტული ეს ესე არ არის, ანუ თვითონ ეპილეფსიების შემთხვევაში პირველ რიგში მკურნალობაზე როცა ვსაუბრობთ ოპერაციული გზით, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დიაგნოზის სწორად დასმას. ეპილეფსიას ახასიათებს, ეს საუბარი უფრო სწორად აგვიყვანს, ანუ ეპილეფსიას ახასიათებს როგორც არსებობს კეროვანი და გენერალიზებული გულყრები. კეროვანი გულყრა ნიშნავს, როდესაც ეპილეფსია აღმოცენდება ტვინის გარკვეული უბნიდან და ჩვენ თუ სწორად ვადგენ და ზუსტად ტვინის იმ უბანს, საიდანაც არის საწყისი ეპილეფსიის განვითარების, ამ შემთხვევაში შესაძლოა რომ ქირურგიულად ამოკვეთილი იყოს ის ტვინის ის უბანი, საიდანაც მომდინარეობს ეპილეფსიის ძირითადი კერა. ამას გულისხმობს, ანუ სირთული არ განსაზღვრავს. არის რა თქმა უნდა უფრო დიდი ოპერაციები ეპილეფსიებზე, როდესაც ჩვენ წეხან აღვნიშნეთ მცირე პროცენტი ეპილეფსიების, რომელიც მოკლებულია მედიკამენტოზური მკურნალობის შემდეგ გაუმჯობესებას მდგომარეობის, აი ფარმაკორეზისტენტულ ეპილეფსიებზე, როდესაც საუბრობთ, აი მაგ შემთხვევაში დასტარდება დიდი ოპერაციები, მაგრამ ეს ცოტა დიდი თემაა და შორს აქვს. კი ბატონო, პრევენციის მიზნით თუ არსებობს რაიმე, რომ ვთქვათ, ავირიდოთ თავიდან, ან ვთქვათ, ორსულობის დროს შეიძლება რომ რამე გააკეთოს? ორსულობის დროს? ან პრევენციის მიზნით თუ არსებობს რაიმე, რომ ფოტოშოპის ძალიან ძალიან კარგი კითხვა დასვით, ანუ როდესაც ქალი და ეპილეფსია ცალკეცნებაა და საკმაოდ ისე ეთი საზოგადოება ნამდვილად მოითხოვს ამ კუთხით, რომ ინფორმაცია უფრო მაღალი იყოს და ინფორმაცია უფრო დიდი სიხშირით მიეწოდოთ საზოგადოებას, ოდესაც ქალსა და ეპილეფსიას და მითუმეტეს ორსულზე ვსაუბრობთ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო და გადაცემის დასაწყისშიც აღვნიშნე, რომ არ ნიშნავს ეპილეფსია განაჩენს, რომ მას არ შეიძლება შვილი ხავდეს, კიდევ თუ არა, რადგან დედას აქვს ეპილეფსია, შვილსაც აუცილებლად ექნება. რა თქმა უნდა, 21 საუკუნეს გენეტიკის საუკუნეა და გენეტიკურად შესაძლოა წინასწარ განწყობა ქონდეს ყველა დაავადებას, ანუ მშთამომავლობაში რომ გამოვიდეს, მაგრამ ეპილეფსიის შემთხვევაში ეს არ არის კიდევ თუ არა დოგმა, რომ დედა არის ეპილეფსიის დაავადებული და შვილს აუცილებლად ექნება. დაახლოებით 6-7%-ია, რომ დედიდან შვილზე გადავიდეს ეპილეფსია. რა შეეხება უშვილობას არის ამაზეც ბევრი კვლევა ჩატარებული, რომ ეპილეფსიის დაავადებულ ადამიანებში, რა თქმა უნდა, პროცენტულად შედარებით მაღალია უშვილობის მაჩვენებელი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეპილეფსიის დაავადებულ ადამიანს არ შეიძლება ჰყავდეს შვილი. მათთვის დასაშვებია ორსულობაც, უბრალოდ საჭიროებს ეპილეპტოლოგისა და გინეკოლოგის ერთობლივ მეთვალყურეობას ორსულობის პერიოდში. და როდესაც აქ უნდა მოხდეს ორსულობის დაგეგმვა, როდესაც ეპილეფსიით არის დაავადებული ადამიანი და სვავს შესაბამის მედიკამენტებს, უნდა მოხდეს მიმართვა ეპილეპტოლოგთან, დაიგეგმოს ორსულობა და არის მედიკამენტების ჯგუფი, რომლებიც ნაკლებ ტოქსიურია ნაყოფისთვის, რომ თვითონ უცნათყოფნის პერიოდში არ განვითარდეს რაღაც ანომალიები და ნაყოფი იყოს მაქსიმალურად დაცული. თვითონ რაც შეეხება მშობიარობას, ესეც მინდა გითხრათ, არ ნიშნავს, რომ რადგან ეპილეფსია აქვს ადამიანს, თუ რეგულარული ანტიკონვულსიური ან ეპილეფსიის საწინააღმდეგო მედიკამენტების მიღების ფონზე გულყრები არის სრულად კუპირებული, ანუ არ ვლინდება შეტევები, ამ შემთხვევაში არ არის აუცილებლობა იმის, რომ მშობიარობა იყოს საკეისრო კვეთით. შეიძლება ფიზიოლოგიური მშობიარობა, უბრალოდ ამაზე უნდა იყოს მიანგინეკოლოგი აუცილებლად წინასწარ ინფორმირებული. ხოლო თუ დაუშვათ არის შეტევები მიუხედავად რეგულარული მკურნალობის, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, როგორც ნაყოფის ასევე დედის უსაფრთხოების მიზნით, ვირჩევთ საკეისრო კვეთას, ამე თუ თვითონ შეტევა არ განვითარდეს მშობიარობის პროცესში. რაც შეეხება ძალიან აქტუალური საკითხია და ხშირად მოგმართავენ ამ კითხვით, როდესაც დედა იღებს ანტიკონვულსიურ ან ეპილეფსიის საწინააღმდეგო მედიკამენტებს, თუ შეიძლება რომ შვილმა იკვებოს დედის რძით.
ხშირი ეს კითხვები. განა შეიძლება აუცილებელიც არის და ეს არ ნიშნავს უკუჩვენებას იმისას, რომ დედამ ანუ ბუნებრივ კვებაზე არ ყავდეს ბავშვი, უნდა მიესწრეს მისცეს აუცილებლად ძე, რამე თუ მუცლადყოფნის პერიოდში ნაყოფი ისედაც არის ამ მედიკამენტების მინიმალური ზემოქმედების ქვეშ და პირიქით შესაძლოა უარესი გამოვიწვიოთ, როდესაც უეცრად მოხდება ამის ნაყოფზე შეწყვეტა. ამიტომ დედის რძით კვება ახალშობილში ეს არის დასაშვები. კი ბატონო, თქვენ საკმაოდ ამომწურავად ისაუბრეთ ყველაფერზე თავდაპირველადაც განკურნებასთან დაკავშირებით და აი ბოლოს კიდევ რო შევაჯამოთ ასე თქვა თეთრის ბოლოს ჩევები და რეკომენდაციები რას მისცემთ, როგორ უნდა მოვიმოქმედოთ, თუნდაც ჩვენთან დასწრებით, როცა გახდება ეპილეფსიანი ადამიანი, ცუდად ასე ვთქვათ, ჩვენ ასე ვთქვათ ადამიანებს არჩევებს მისცემთ, ასევე ვისაც ეპილეფსია აქვთ იმას და ამიტომ შევაჯამოთ და დავასრულოთ ჩვენი ეს. დიდი მადლობა, ძალიან საკმაოდ კარგი კითხვა. რაც შეეხება თვითონ დახმარებას, აქ კიდევ უფრო მეტი სურსმენებია გავცელებული და საერთოდ ისეთი მოსაზრებებია მის დახმარებასთან დაკავშირებით, რომელიც დაუშვებელია და პირიქით უფრო დიდ საფრთხეს უქმნის დაავადებულ ადამიანს. აი, როდესაც შევესწრებით ეპილეფსიურ შეტევას, აქ დიდი დახმარება არ არის ჩვენგან საჭირო. ჩვენ ხშირად შევხვედრია, რომ ხშირად ხდება პირის ზალდატანებით გახსნა, პარის საგნებით ხშირია დაზიანებები, როგორც ქვედაყმის, ასევე კბილების სავლობით იმოტეხილობა და მსგავსი ამ ეს არ არის დასაშვები, ეს არ შეიძლება. ხშირად შეხვდებით ალბათ და გავრცელებულია საზოგადოებაში, რომ შავი ნაჭერი უნდა გადააფაროთ სახეზე. ეს არ არის გენაცვალი, ეს არის არასწორი ზოგით ისეკბენს, ტკივნეული ნიშადურის სუნთქება, ტკივილის მიყენება, ეს არც ერთი არ არის რეკომენდირებული, პირიქით მხოლოდ და მხოლოდ ზიანის მოტანა შეუძლია პაციენტისთვის. ჩვენი ქმედება რა არის? როგორც აღნიშნე, ჩვენ ეპილეფსიის დროს შესაძლოა პაციენტმა დიდი გულყრების დროს დაკარგოს გონება, დაეცეს, აქვს კანკარი ეს კრუნჩხვა, გამომდინარე აქედან ხშირია მეორადი ტრავმატიზაცია. როდესაც ასეთ ადამიანს ჩვენ შევესწრებით, პირველი ჩვენი ქმედება უნდა იყოს იმისკენ მიმართული, რომ უსაფრთხო პოზაში მოვათავსოთ ადამიანი, არ მიიღოს დამატებითი დაზიანება ამ კრუნჩხვით მოძრაობების დროს, არ შეეხოს დაუშვათ ხელსაგანს, არ შეეხოს ელექტროდანადგარს, არ შეეხოს დაუშვათ მყარ ზედაპირს თავის ესეთი მოძრაობების დროს და თავის ტრავმა დამატებით არ მიიღოს. ამიტომ ეს პაციენტი უნდა დავაწვინოთ უსაფრთხოდ, თუ გვაქვს ამის შესაძლებლობა, რაიმე რბილი საგანი დაუდოთ თავქვეშ, რომ თავი არ დაიზიანოს დამატებით. ასევე თუ არის ამის შესაძლებლობა, გადავაბრუნოთ გვერდზე, გვერდზე გადავაბრუნოთ, რამე თუ ხშირად ახლავს ხოლმე ეპილეფსიას, ალბათ თქვენ გსმენიათ დუჟი პირიდან, ანუ ჰიპერსალივაციის ან ერწყმის მოჭარბებული რაოდენობის გამო, გამომდინარე აქედან ეს საჭიროა იმისთვის, რომ ეს დუჟი არ წავიდეს სასუნთქგზებში, გადავაბრუნოთ გვერდზე. ხშირად არის ხოლმე ძალიან საკმაოდ სრულ ინფორმაცია ესეც, რომ ენა უნდა დაუფიქსიროთ, რომ ენას ჩაყალაპავს ესეთ რაღაცას, ამბობენ ხოლმე საზოგადოებაში, ესე არ არის. რა თქმა უნდა, უგონო მდგომარეობაში ყოფნის დროს პაციენტის ენა დუმდება და ის გადადის უკან და ახშობს ზედა სასუნთქგზებს, მაგრამ როგორც კი პაციენტ ჩვენ ვაბრუნებთ გვერდზე, ეს ენა თვითონვე ვარდება წინ და ზედა სასუნთქგზები არის პაციენტის გახსნილი. რაც შეეხება კიდევ რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ დაველოდოთ პაციენტის სანამ არ მოვა გონზე. თუ არის შესაძლებლობა, გამოიძახოთ რა თქმა უნდა სასაფო დახმარების ბრიგადა, მაგრამ როდესაც ეპილეფსია დიაგნოსტირებული აქვს ადამიანს და ესეთი შეტევები ემართება, ხშირად სასაფოს მოსვლამდე პაციენტი უკვე გონზია მოსული და თვითონვე მიხედავს თავისთავად, როცა ამის შესახებ მას თვითონვე აქვს ინფორმაცია, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ხო არ ვიცით ეს მისი პირველი შეტევა თუ მერამდენე, ამიტომ რა თქმა უნდა სასაფო სამედიცინო დახმარების გამოძახებას დიდი მნიშვნელობა ენიჭება ამ დროს და ასევე ზედმიწევნით ზუსტად თუ გვაქვს ამის შესაძლებლობა, დავიმახსოვროთ როგორ დაემართა შეტევა, როგორ განვითარდა და რა ხანგრძლივობით. დამატებითი ჩარევები კი საჭირო არ არის, იგივე პირის გახსნა, ენის დაფიქსირება და ნიშადური და მსგავსია. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ამომწურავი ინფორმაციისთვის და საინტერესო რჩევებისთვის ჩვენი მსმენელისთვის ბატონო ლაშა. დაგემშვიდობებით და ჩვენ შევახსენებთ მსმენელს, რომ დღეს საუბრობდით ეპილეფსიის შესახებ, ზოგადად რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტიკა და როგორ უნდა მოიქცეთ ეპილეფსიის დროს. ამ და სხვა კითხვებს შენს ეთერში პასუხობდა კლინიკა ინგოროპას ექიმი, ნევროლოგი, ეპილეპტოლოგი ლაშა გელაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ლაშა, დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ, კაი ხართ. თანამშრომლობდით. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.